გაიჩეხა თუ არა ვაზი სოფელ კარდენახში. ადგილობრივი გელა გრიშენკო აცხადებს, რომ გაჩეხილი ვაზი მისი საკუთრება არ იყო. რა კავშირი ჰქონდათ ნაციონალური მოძრაობის წევრებს მევენახეთა მიერ გამართულ აქციებთან და რა საპროტესტებდნენ ის გლეხები, რომელთაც ვენახი არ აქვთ. ყველა სამხედრო ბაზაზე ქართული დროშები კიდევ ერთხელ დაეშვა. პირველი კლასის რიგითი ვასილ ყულჯანიშვილი მტკიცე მხარდაჭერის მისიის შესრულების დროს დაიღუპა. როგორც ცხოვრობენ ქართველი სამხედროები ავღანეთში, ქართველი გმირების ისტორია 2030-ში. უშიშროების საბჭოს სხდომა დღის წესრიგის 3 მთავარი საკითხი და არჩევდგარი ქვორუმი. რატომ არ დაესწროს სხდომას 3 მუდმივი წევრი? რაზე იმსჯელეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა დახურულ კარს მიღმა. მესტიაში მომავალი წლიდან 12-თვიან უწყვეტ ტურისტულ სეზონს ელოდებიან. დასრულდება თუ არა დათქმულ ვადაში თეთნულდის გრანდიოზული პროექტის მშენებლობა. ნახეთ, როგორ ემზადება ზემოსვანეთის ზამთრის სეზონისთვის. მოგესალმებით, ეს 2030-ია, მე მაკაცინცაძე ვარ და პირდაპირ ეთერში ზუსტად 20 საათსა და 30 წუთზე ვბრუნდებით. ფარმაცევტული ბაზარი ახალი კომპანიის შემოსვლის მოსახლეობა კი მედიკამენტების გაიაფების მოლოდინში. როდის დაიკავებს ახალი კომპანია ქართულ ბაზარზე ადგილს აქვს თუ არა სახელმწიფოს ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამისთვის საჭირო ფინანსები. ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო დღეს 2030-ში. პოლიტიკურ ძალთა ბალანსი არჩევნებამდე 1 წლით ადრე. პოლიტიკური შემოდგომა 2030-ში. პოლიტოლოგი რამა საყვარალიძე, ჟურნალისტი ია ანთაძე. კი დღის მთავარი თემები. ვასილ ყულჯანიშვილი, ეს კიდევ ერთი ქართველი გმირია. 21 წლის პირველი კლასის რიგითი ავღანეთში გუშინ გარდაიცვალა. თავდაცვის სამინისტროსა და ყველა სამხედრო ბაზაზე დროშები კიდევ ერთხელ დაუშვეს. ოჯახს სამძიმარი გამოუცხადა მინისტრმა თინა ხიდაშელმა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში. იანკელის განკარგულებით დაუშვეს ამერიკის შეერთებული შტატების დროშაც. ყულჯანიშვილის ხსოვნას წუთიერი დუმილით პატევი მიაგო მინისტრთა კაბინეტმა. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ოჯახი სახელმწიფო კომპენსაციის სახით 100,000 ლარს მიიღებს. გარდაცვლილის ოჯახს უსამძიმრებს 2030-იც. ყველაზე ცხელ წერტილში ქართული სამხედროების ავღანურ დღეებს კი ლიკალელიშვილი გიჩვენებთ. ქართული რაგბისტების მხარდასაჭერი კლიპის გადაღება პირველი კლასის რიგითმა ვასილ ყულჯანიშვილმა ავღანეთში დაიწყო, თუმცა დასრულება ვერ შეძლო. მისი სურვილი აისაფის მისიაში მყოფმა ქართველმა ჯარისკაცებმა შეასრულეს და რაგბისტებს მხარდაჭერა გამოუცხადეს. ვასილ ყულჯანიშვილი მტკიცე მხარდაჭერის მისიის შესრულების დროს წუხელ დაიღუპა. ჩვენ ბიჭებმა მისი ბოლო სურვილი გვინდა რომ აღვასრულოთ. მან პატრულის წირო გადიოდა, თქვა რომ აი დაუდგეთ ბიჭები, თანამებრძოლები და ჩვენი რაგბის საქართველოს ნაკრების მხარდასაჭერად გავეკეთებინა ერთი პატარა ვიდეო გოლი. ალფა ასეულის მესამე ოცეული ვასრულებდით ქვეით პატრულს. როდესაც ბრუნდებოდით საპატრულო ბაზაზე, ამ დროს მოგვიწყეს შესაფრება, გაიხსნა მოწინააღმდეგის მხრიდან ცეცხლი. პატრულირების დროს კიდევ ერთი ქართველი ჯარისკაცი, სერჟანტი პაატა როსტობაია დაიჭრა. ის მკურნალობას ბაგრამის საავიაციო ბაზაზე არსებულ სამხედრო ჰოსპიტალში გადის. მოთავსებული არის ამერიკულ სამხედრო ჰოსპიტალში, მას ჩაუტარდა პირველ ქირურგიული ოპერაცია, ამჟამად იმყოფება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, ექიმის სპეციალისტების მეთვალყურეობის ქვეშ. ქართველი ჯარისკაცები ავღანეთში აისაფის მისიაში 2004 წლიდან მსახურობენ. სამშობლოში მშვიდობით დაბრუნებულები კი იქ ყოფნის პერიოდს ასე იხსენებენ. დილა ავღანეთში არ არსებობს, ავღანეთში მუშაობთ 24 საათის რეჟიმში, იმიტომ რომ ყოველ წუთში და ყოველ წამში არის რაღაც საფრთხე მოსალოდნელი. მოსახლეობა ეს არის ჩვეულებრივი ავღანური წარმოშობის მოსახლეობა ავღანეთში, ავღანეთის მაგალითზე რო ვთქვათ, მაგრამ შეიძლება ერთ ოჯახში იყოს როგორც სამხედრო მოსამსახურე, როგორც პოლიციელი, ასევე თალიბანის წარმომადგენელიც. და ამიტომ ხშირად ხდება, რომ ჩვენ მივდივართ ოჯახში, ჩვენ გონია რომ კარგი დამოკიდებულება არის მათთან, მაგრამ მოსალოდნელი არის რომ იქაც იყოს ვინმე ჩვენი მოწინააღმდეგე. ავღანეთში მყოფ ჯარისკაცებზე მეტად მათი ოჯახის წევრები საქართველოში ღელავენ. ყოველი ახალი დღე იყო, არ ვიცი, მოლოდინი და ყოველი საღამო, ანუ სკაიპის საშუალებით კონტაქტავდით ჩვენ და ყოველი საღამო ეს იყო
არ ვიცი, რაღაცა საოცარი მოლოდინი და საოცარი იმედი, რომ ყველაფერი იყო კარგად. სერჟანტი გიორგი ცალანი ავღანეთში მომხდარ ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ თავდასხმას იხსენებს. ამბობს, რომ ეს მის ცხოვრებაში ყველაზე რთული პერიოდი იყო. 13 მაისი ჩვეულებრივი დღე იყო, განსხვავებული არაფერი არ იყო. ახორციელებდით პატრულს. დაიწყო უკვე სროლა. იარაღი თან არ მქონდა, კარავში დამჭა. გავიქეცი იარაღი ავიღე და გავიქეცი იმ მხარეს, სადაც სროლა ისროდა, საიდანაც ისროდა. ჩვენი სამხედრო მოსამსახურე კაპრალი კვიცინაძე იყო დაღუპული, იქ ეგდო. სამშვიდობო მისიისთვის ქართველი სამხედროები 6 თვის განმავლობაში ინტენსიურ მომზადებას გადიან. ავღანეთში ISAF-ის მისიის შესრულების დროს სულ 31 ქართველი ჯარისკაცია დაღუპული. პარტიული დავალება თუ კახელი გლეხების პროტესტი გაიჩეხა თუ არა ვაზი სოფელ კარდენახში ადგილობრივმა გლეხმა გელა გრიშენკომ, რომელმაც გუშინ ჟურნალისტების მის მიერ გაჩეხილი ვენახი უჩვენა, დღეს აცხადებს, რომ ვენახი მისი საკუთრება არ იყო. რა კავშირი ჰქონდათ ნაციონალური მოძრაობის წევრებს მევენახეთა აქციებთან? თემაზე თეა ალავერდაშვილი მუშაობდა და დეტალებს უკვე პირდაპირ ეთერში გაგაცნობთ. თეა, გისმენთ. დიახ, თითქმის 2 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა კახეთში საპროტესტო აქციები ადგილობრივი გლეხები ხელისუფლებისგან კერძო კომპანიების მიერ დადგენილი ყურძნის შესასყიდი ფასის გაზრდას ითხოვდნენ. აქციების ერთ-ერთი აქტიური მონაწილე იყო გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ კარდენახში მცხოვრები ნუნუ გრიშენკოც, რომელიც აცხადებდა, რომ იმ შემთხვევაში თუ არ გაიზრდებოდა ყურძნის ფასი, ის ვენახს კაჭავდა. როგორც მოგვიანებით გაირკვა, გუშინ გავრცელებულ ვიდეოში მისმა შვილმა გელა გრიშენკომ, რომელიც აცხადებდა, რომ ვენახი სწორედ გაჩეხა ყურძნის დაბალი ფასის გამო, აღმოჩნდა, რომ ეს ვენახი არის მისი მეზობლის საკუთრება და მისმა მეპატრონამ ეს ნაკვეთი გაამზადა ახალი ვაზის გასაშენებლად. თავად გელა გრიშენკო კი აცხადებს დღეს, რომ საზოგადოება შეცდომაში სრულიად შეგნებულად შეიყვანა. უფრო კონკრეტულად რას ყვებიან გრიშენკოები და რას აცხადებენ ახლა უკვე აქციის დანარჩენი მონაწილეები, ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. აუცილებელი იყო ის გადასაღებად. ეს გურჯაანის რაიონის სოფელ კარდენახში მცხოვრები გელა გრიშენკოა. გუშინ გავრცელებულ ვიდეოში გრიშენკო ვაზს ჩეხავდა, თუმცა დღეს ამბობს, რომ ვენახი, სადაც ტელევიზიებმა ვაზის გაჭეყვის კადრები გადაიღეს, მის მეზობელს ეკუთვნის. გრიშენკოს თქმით, იმის მიუხედავად, რომ ვენახი მფლობელმა განახლების მიზნით სულ ცოტა ხნის წინ თავად გაკაფა, ტელეკამერებთან ვაზის გაჭეყვის იმიტაცია ვითარების გასამწვავებლად მაინც გამოიყენა. ეს ვენახი გაიჩეხა 1 კვირის უკან მის მიერ, პატრონის მიერ. მაგრამ მე საქმის გასამწვავებლად, როგორც მე ვიყავი გამწარებული ქარხნიდან, მე დაურთე როგორც ჩემი ვენახი. და თან ესეც კი რა თქმა უნდა სპეციალურად გავაკეთე. პირზეა ესეც გასხლული. ის რომ გრიშენკომ ჟურნალისტებთან იცრუა, მას შემდეგ გახდა ცნობილი, რაც კახეთის გუბერნატორმა გაჩეხილი ვაზი დაათვალიერა. პოლიტიკური ელფერი როცა ვიძახით აქვს თუ არა აქვს, აი სწორედ ეს არის ტიპიური ნიმუში. ვაზიც არ გაჩეხეს, გასხლეს ახალი ვაზი და ეს ერთ-ერთი პროცედურა უნდა შევთანხმდეთ ამაზე. კახეთში ვაზი არ გაჩეხილა. შვილის ქმედებას ამართლებს და გუბერნატორის ბრალდებებს უარყოფს გელა გრიშენკოს დედა ნუნუ გრიშენკო, რომელიც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი და კახეთში გამართული საპროტესტო აქციების მონაწილეა. ნუნუ გრიშენკო რამდენიმე დღის წინ პარლამენტში აგრარული კომიტეტის ხდომაზეც იმყოფებოდა, სადაც ის საზოგადოებას მარტო ხელა სტატუსით გაეცნო. პარლამენტისგან განსხვავებით დღეს ნუნუ გრიშენკო ამბობს, რომ სამი შვილის დედაა და იმის დამტკიცებასაც შეეცადა, რომ გაჩეხილი ვენახი არა მეზობლის, არამედ მისი შვილის საკუთრებაა. შვილები მყავდა და ცხოვრობენ ცალკე. ხარ თუ არა ნაციონალური მოძრაობის წევრი? ვარ, ვიყავი და ვიქნები. კახეთში მევენახეთა საპროტესტო აქციებზე გრიშენკოს მსგავსად განსაკუთრებული აქტიურობით გამოირჩეოდა მათივე თანასოფლელი ეთერ კორკოტაშვილი. ისიც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია, თუმცა გრიშენკოებისგან განსხვავებით ვენახი არ აქვს. აქციაში მონაწილეობა მივიღე როგორც კარდენახელი, როგორც გლეხიშვილი და როგორც ჩემი სოფლელების დაუდექი მეგვერდში ამ ეტაპზე. მევენახეთა აქციებზე ნაციონალური მოძრაობის გურჯაანელ აქტივისტებთან ერთად აქტიურად მონაწილეობდნენ ყვარლის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. ვალერი ბერიძე ამბობს, რომ ყურძნის დაბალ ფასს აპროტესტებდა, თუმცა ოფიციალური ინფორმაციით არც მას და არც მის ოჯახს სოფელში ვენახი არ აქვს. რა მნიშვნელობა აქვს შენ სახელზე არის რეგისტრირებული თუ რა არის? აკეთებთ ვენახს თქვენ გაგწელს მოსავალი. კი. და ვისია ეს ნაკვეთი? ჩემი. ვალერი ბერიძე ოფიციალურად ვაცხადებ ახალ სოფელში მაცხოვრებელი არ ფლობს ვენახს და არა აქვს საერთოდ მიწის ნაკვეთი არავითარი.
მე ვენახეთ აქციაზე იყო, თუმცა რა საპროტესტებდა ლაგოდეხის რაიონის სოფელ კაბალში მცხოვრები ალიხან ალაზოვი დღეს უკვე საუბარი აღარ სურს. ცნობილია, რომ ისიც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია და სოფელში, სადაც ის ცხოვრობს, ვენახები საერთოდ არ არსებობს. ხებით რაღაცა. თქვენ მე ვენახების აქციაზე იმყოფებოდით და ვენახი თუ გაქვთ. თანაპარტიელებისგან განსხვავებით აქციაზე პარტიული ნიშნის დასწრებას არ მალავს ნაციონალური მოძრაობის ლაგოდეხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი. ვაპროტესტებდი მე ყურძნის დაბალ ფასს პირველ რიგში და მეორე რიგში მე ხელმძღვანელობ რაიონულ ორგანიზაციას ნაციონალური მოძრაობის და ვიყავი აქციაზე როგორც ნაციონალური მოძრაობის ორგანიზაციის თავმჯდომარე. ყურძენზე ფასის გაზრდის მოთხოვნით კახეთში აქციები 2 კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა. ეხლა ამ დროისთვის კახეთის რეგიონში იმყოფება სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ლევან დავითაშვილი. ის ადგილზე ღვინის ქარხნებში ადგილზე ეცნობა ყურძნის მიღებისა და გადამუშავების პროცესს და აქ არსებულ ვითარებას. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ამ დროისთვის 24 საათიან რეჟიმში მუშაობს რეგიონში 70 ღვინის ქარხანა, აქედან არის 17 სახელმწიფო კომპანია, ხოლო დანარჩენი კერძო ღვინის ქარხნები და უკვე მიღებული და გადამუშავებული არის 47,000 ტონამდე ყურძენი. მადლობთ ალავერდაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში კახეთიდან. და დღეს კიდევ ერთი თემა. უშიშროების საბჭოს სხდომა დღის წესრიგის 3 მთავარი საკითხი და არ შემდგარი ქორუმი. სხდომა თითქმის 3 საათია დახურულ ფორმატში მიმდინარეობს. ქართული შეერაღებული ძალების რაოდენობის განსაზღვრა, თავდაცვის უწყების ბიუჯეტი და ქვეყნის უსაფრთხოების მთავარი 3-წლიანი დოკუმენტი. როგორ შეძლებს განხილული საკითხების დამტკიცება საბჭო ქორუმის გარეშე? მიშა ფიქრიშვილი არკვევდა და დეტალებს გვაქვს პირდაპირ ეთერში გაგაცნობთ. მიშა, გისმენთ. გადაწყვეტილებები, რომელიც დღეს უნდა მიღებული იყოს, სავარაუდოდ ოფიციალურად გაფორმდება ხვალ და ამის მიზეზი ის პრობლემაა, რომელიც ქორუმის თვალსაზრისით შეიქმნა დღევანდელ სხდომაზე. სხდომას მუდმივ მოქმედით 11 წევრიდან არ ესწრებოდა 4, მათ შორის პრემიერ-მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი და საპარლამენტო 2 კომიტეტის თავმჯდომარე. ამ საკითხთან დაკავშირებით, ძირითადად სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით კეთდებოდა სხდომის დასრულების შემდეგ კომენტარები. ქორუმის არ არსებობამ შეიძლება ითქვას, რომ მთავარი თემები გადაფარა საქართველოს პრეზიდენტმა ამ საკითხთან დაკავშირებით სხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა განცხადება და აღნიშნა, რომ ეროვნული უშიშროების საბჭო ეს არის ის უმაღლესი ფორუმი, რომელიც განიხილავს ქვეყნისთვის ყველაზე უმნიშვნელოვანეს საკითხებს და ასევე უმნიშვნელოვანესია, რომ ის ყოველთვის სრული შემადგენლობით იკრიბებოდეს. ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანმა ირინა იმერლიშვილმა კი აღნიშნა, რომ ყველა წევრი ინფორმირებული იყო დღევანდელი სხდომის შესახებ რამდენიმე დღით ადრე და უმჯობესი იქნებოდა, რომ სხდომაზე დღეს ყოფილიყო ქორუმი, იქიდან გამომდინარე, რომ გადაწყვეტილებების მიღება დროში არ გაჭიანურებულიყო. უშიშროების საბჭო არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კონსტიტუციური ორგანო, რომელიც იკრიბება ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების საკითხების განსახილვად. ამ საკითხების განსახილვად ეს არის ყველაზე მაღალი ფორუმი და ფორმატი, სადაც მონაწილეობას იღებს პრეზიდენტიც, აღმასრულებელი ხელისუფლებაც და საკანონმდებლო ხელისუფლებაც. შესაბამისად, ამაზე უფრო მაღალი პოლიტიკური ფორმატი ქვეყნის უსაფრთხოების განსახილველად სახელმწიფოში არ არსებობს. მესამე დღეა ამ თემაზე საუბრობთ ინტენსიურად. შესაბამისად, რამდენიმე დღით ადრე ნამდვილად იყო შეტყობინება უშიშროების საბჭოს წევრების, მაგრამ პრემიერის გრაფიკს ჩვენ არ ვადგენთ. ძალიან დეტალურად განვიხილეთ საფრთხეების დოკუმენტი. გავიარეთ ყველა სცენარი, ხვალე უკვე უსაფრთხოებისა და კრიზისების საბჭოზე შევიკრიბებით უწყებათშორისი კომისია, რომელმაც იმუშავა ამ საკითხზე და უკვე მივცემთ თანხმობას უშიშროების საბჭოს გავლის შემდეგ, რომ მთავრობაზე გადაიგზავნოს დასამტკიცებლად. მიუხედავად იმისა, რომ დღის წესრიგით გათვალისწინებულ 3 საკითხს არც ერთი მოწინააღმდეგე დღეს არ ჰყოლია, გადაწყვეტილება საბოლოოდ მაინც მიღებული არ იქნა და როგორც უკვე აღნიშნეთ, ამის მთავარი მიზეზი დღევანდელ სხდომაზე მუდმივ მოქმედი წევრების გამოუცხადებლობა გახდა. მთავარი თემები დღეს, რომელსაც უშიშროების საბჭოს მუდმივ მოქმედი წევრები განიხილავდნენ, ეს იყო შეიარაღებული ძალების რაოდენობა, როგორც მოგვიანებით აღმოჩნდა, იგივე რაოდენობა წარედგინება უახლოეს დღეებში საქართველოს პარლამენტს უშიშროების საბჭოს მხრიდან. გარდა ამისა, განხილვა შედგა ასევე
საქართველოს თავდაცვის უწყების ბიუჯეტთან დაკავშირებით და აღნიშნული დოკუმენტიც საბოლოოდ პარლამენტს გადაეგზავნება ეროვნული უშიშროების საბჭოს თანხმობის შემდეგ და ასევე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომელსაც დღეს განიხილავდნენ, იყო ის 3 წლიანი გეგმა, რომელმაც უნდა განსაზღვროს ქვეყნის უმთავრესი გამოწვევები 2015-2018 წლის განმავლობაში. აღნიშნული დოკუმენტი არის საკმაოდ სქელტანიანი და ის საიდუმლო რეჟიმში განიხილება და ის საზოგადოებისთვის ცნობილი არ არის, თუმცა როგორც სხდომის დასრულების შემდეგ გაკეთდა ცნობილი, აღნიშნული დოკუმენტი ასახავს ყველა იმ გამოწვევას, რომლის წინაშე შეიძლება დადგეს ქვეყანა უახლოესი წლების განმავლობაში და ბუნებრივია ის რეალიებიც, რომელიც დღეს არის შექმნილი. გარდა ამისა, პრეზიდენტმა დღეს ასევე განაცხადა, რომ ეროვნული უშიშროების საბჭო უახლოეს მომავალში კვლავ შეიკრიბება. ძალიან დიდი მადლობა, მიშა ფიქრიშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მედიის მიერ ისტორიულ შეკრებად შეფასებულ გაეროს გენერალური ასამბლეის 60-მე სესიაზე, რომელზეც მსოფლიო ლიდერების რეკორდულ რაოდენობას ელიან საქართველოს პრემიერ-მინისტრი წარადგენს. ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს პრეზიდენტიც მიდის, თუმცა გიორგი მარგველაშვილი დალია გრიბაუსკაიტეს მიწვევით ქალთა როლის გაძლიერების საკითხისადმი მიძღვნილ კონფერენციაში მიიღებს მონაწილეობას და ასევე ორმხრივ შეხვედრებსაც გამართავს. ქეთი ჩოხელი ჩაგვართვება დეტალებით. ქეთი, მოგესალმებით და გისმენთ. საღამომშვიდობისა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი გაეროს გენერალური ასამბლეის საიუბილეო სესიას დაესწრება და 1 ოქტომბერს სიტყვითაც გამოვა. პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი კი აღმოსავლეთ ევროპაში ქალთა როლის გაძლიერების თემაზე კონფერენციაში მიიღებს მონაწილეობას. პრემიერ-მინისტრსა და პრეზიდენტს დაგეგმილი აქვთ ასევე მთელი რიგი ორმხრივი შეხვედრები და საჯარო გამოსვლები. მაგალითისთვის მარგველაშვილი გეგმავს პეტრო პოროშენკოსთან შეხვედრას. გაეროს გენერალური ასამბლეაზე მიემგზავრება ერთი დელეგაცია პირველ რიგში, ეს არის პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით. იქ არის პარალელური ღონისძიებები, კონფერენციები, რომელზეც ასევე პრეზიდენტი არის მიწვეული და ის დაესწრება. აქცენტები, რა თქმა უნდა, გაკეთდება იმ გამოწვევებზე, რომელიც ჩვენს რეგიონს გააჩნია, რომელიც საქართველოს გააჩნია, ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით და სხვა საკითხებთან დაკავშირებით. 25 სექტემბერს გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოვა რომის პაპი ფრანცისკე I, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში კუბადან დღეს ჩავიდა. ასევე პირველად გაეროში სიტყვით გამოვა კუბის ლიდერი რაულ კასტრო. სადებიუტო გამოსვლა ექნება ჩინეთის ლიდერ სი ძინპინსაც. მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში იქნება რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი, რომელიც უკანასკნელად გაეროს წინაშე 2005 წელს წარდგა. ასევე უკვე ცნობილია თუ რა თემებს შეეხება ვლადიმერ პუტინი, ის ისაუბრებს სირიის კრიზისსა და ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე. გაეროს გენერალური ასამბლეის წევრები წელს ირანის პრეზიდენტ ჰასან რუჰანისაც მოусმენენ. მადლობა, პირდაპირ ეთერში ქეთი ჩოხელი გვერდებოდა. პაციენტების უფლებებს არავინ იცავს. ამ სათაურით რამდენიმე დღის წინ გაზეთ Prime Time-ში სტატია გამოქვეყნდა, სადაც საუბარია ბავშვთა ინფექციურ საავადმყოფოში ჰიგიენური ნორმების დარღვევაზე. მოგვიანებით მაყურებელმა 20-30 მობილური ტელეფონით გადაღებული ვიდეო მასალა მოგვაწოდა, სადაც კლინიკაში არსებული მდგომარეობა ასახული. თემით ნინუცა კახნიაური დაინტერესდა და დღეს ის ინფექციურ საავადმყოფოშიც იმყოფებოდა. ჩვენ მაყურებელმა მოგვაწოდა ვიდეო თუ რა მდგომარეობაა ბავშვთა ინფექციურში და ისინი ამბობენ, რომ ანტისანიტარია. მე ვეძებ ახლა ანტისანიტარის ნიშნებს აქ. კერასაც ხედავთ, ეს არის ყველაფერი სიძველის და გამო. ის რაზეც ბავშვთა ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი ჯონი ჯანაშია საუბრობს, პაციენტების მშობლების აზრით ანტისანიტარია. წარმოუდგენელია ბავშვის მიხედვა ეს ინფექციურს კი რაღაც ჯოჯოხეთს გავს, ბავშვი ვერ დაგვიბანია, ცხელწყალზე ლაპარაკი ზედმეტია, ფეხში შველი აქ ფეხზე დადგომა წარმოუდგენელია, შოკში ვართ რა. მშობლების უკმაყოფილებას საავადმყოფოში არსებული პირობები იწვევს. მათივე მტკიცებით კლინიკაში იმდენად რთული ვითარება, რომ არც ინფექციის გავრცელებას გამორიცხავენ. სიბინძურია, ხა თავისთავად ვსუნთქავთ ხო? კარებებს კედავთ, ვსუნთქავთ. მე რუსალფეთქები არ დამეფარებია. იშობრეს და შეხედეთ რა სიტუაცია. აი, ეს მტვერი როგორ უნდა ისუნთქოს ჩვილმა ბავშვებმა რა. ბავშვი რო შემოყვავს ავადმყოფი ხო უნდა დაუბანოთ დილასაღამოს მაინც. ეს გამორიცხულია, თუ გავათბეთ, გამათბობელეთ რაღაცა მინუტკათი იმით, თუ არა მეტი არაფერი პირობები არ არის.
მიუხედავად პრეტენზიებისა, საავადმყოფოს დირექციაში განმარტავენ, რომ სანიტარიის ყველა ნორმა დაცულია. ჩვენთან რამდენჯერმე დღეში იწმინდება პალატები. შესაბამისი სამსახურები რამდენჯერმე ამოწმებენ ჭამონარეცხებს და ჭამონაბალებს. კარების სახელურებიდან, კედლებიდან, იმ აუცილებელი ინვენტარიდან, რომელთანაც აქვს კონტაქტი პაციენტებს და არც ერთხელ, მე ვიმეორებ, არც ერთხელ არ დარღვეულა აქ სანიტარულ ჰიგიენური ნორმები. შენობა 1936 წელს აშენდა. მას შემდეგ აქ თითქმის არაფერი შეცვლილა. ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გამოყოფილი თანხით 5 თვის წინ ინფექციური საავადმყოფოს 3 კორპუსიდან მხოლოდ 1 გარემონტდა. იმისთვის, რომ გარემონტებული კორპუსი ინვენტარით აღიჭუროს, ძველში კი სარემონტო სამუშაოები ჩატარდეს, დირექციამ ქონების მართვის სააგენტოს თხოვნით რამდენჯერმე მიმართა. არსებობს 2 მინისტრის შეთანხმება, ჯანდაცვისა და ეკონომიკის მინისტრების შეთანხმება იმის შესახებ, რომ ჩვენი დივიდენდები იყოს ნებადართული, რომ გამოვიყენოთ ჩვენ რემონტისათვის, გარდა ამისა იმ ელემენტარული კომფორტის შექმნისათვის, რაც გულისხმობს გათბობის გაყვანას, ჭერის შეკეთებას და სხვადასხვა ესეთ ნიუანსებს. ვთხოვთ საქართველოს ქონების მართვის სააგენტოს, რომ დროზე მიიღოს ის გადაწყვეტილება. ქონების მართვის სააგენტომ მთავრობის განკარგულების საფუძველზე ბავშვთა ინფექციური საავადმყოფო საპარტნიორო ფონდს რამდენიმე დღის წინ გადასცა. საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი კი რამდენიმე საათის წინ დაინიშნა და ინფექციური საავადმყოფოს დირექციას მას შემდეგ უპასუხებს საქმეს რომ შეისწავლის. ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ ბავშვთა ინფექციური საავადმყოფო სანიტარული ნორმების დარღვევის გამო არაერთხელ დაჯარიმდა. იციან, რომ ამგვარი პრობლემები დღესაც არსებობს. მათი გადაჭრისთვის კი ჯანდაცვის სამინისტროს ახალი გეგმა აქვს შემუშავებული. იგეგმება ზოგადად ისეთი ახალი მმართველობის შემოტანა აი ამ ტიპის სტრატეგიული მნიშვნელობის დაწესებულებებზე, როგორც კერძო სექტორის ჩართულობა, ასევე სახელმწიფოს ჩართულობა მმართველობის სფეროში და ფინანსების კუთხითაც. სავარაუდოდ ეს კარგ შედეგებს გამოიღებს სამომავლოდ. ბავშვთა ინფექციურ საავადმყოფოში სულ 3 კლინიკური განყოფილებაა. საავადმყოფოს ერთდროულად 60 პაციენტის მიღება შეუძლია და ნორმების დაცვით თუ მათ დაუცველად დღეში საშუალოდ 20 ბავშვს უწევს სამედიცინო დახმარებას. საპარტნიორო ფონდს უმრავლესობის ლიდერი დავით საგანელიძე უხელმძღვანელებს. მთავრობის კანცელარიაში დავით საგანელიძე პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა წარადგინა. უმრავლესობის ყოფილმა ლიდერმა საპარტნიორო ფონდის თავმჯდომარის თანამდებობაზე ირაკლი კოვზანაძე ჩაანაცვლა, რომელიც რამდენიმე დღის წინ ეროვნული ბანკიდან გამოყოფილი საზედამხედველო სააგენტო საბჭოს თავმჯდომარედ დაინიშნა. პარლამენტში დავით საგანელიძის ადგილმონაცვლე საარჩევნო სიის მიხედვით ედიშერ თოლორაია, რომელიც ამჟამად ზუგდიდის გამგებელია. იმ შემთხვევაში თუ თოლორაია პარლამენტის წევრობაზე უარს შემდეგი კანდიდატი, ვინც საგანელიძე უნდა ჩაანაცვლოს, ვლადიმერ აჩბა. პარლამენტში დავით საგანელიძის ადგილმონაცვლის საკითხი ჯერ ცესკომ უნდა განიხილოს, შემდეგ კანდიდატურა პარლამენტს წარუდგინოს. შეგახსენებ, დავით საგანელიძე საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელად დაინიშნა. ბატონი დავითი გახლავთ გამოცდილი პოლიტიკოსი, პირველ რიგში მე გეტყვით, რომ იგი არის პარლამენტის 4 მოწვევის დეპუტატი, ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი, ჩვენი უმრავლესობის ლიდერი პარლამენტში. სამწუხაროდ პარლამენტს, ასე ვთქვათ, დაემშვიდობა და ახლა გააგრძელებს მუშაობას ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე. იმედი მაქვს, რომ მთავრობასთან ერთად, თქვენთან ერთად ჩვენ შევძლებთ სერიოზული რესტრუქტურიზაციის გაკეთებას ამ ფონდის ბაზაზე. ჩვენ შევქმნით ალბათ და იმედი მაქვს დიდ საფინანსო განვითარების ინსტიტუტს საქართველოში, რომელიც ბევრად უფრო დიდი მასშტაბის ინვესტიციების მოზიდვას შეძლებს ქვეყანაში. ხუთწლიანი ოჯახი ცივი ზამთრის მოლოდინში ხიჯაკაძეების 3 მცირეწლოვან შვილთან ერთად ფარდულში ცხოვრობენ. ფარდული, რომელშიც სოციალურად დაუცველი ოჯახი 60 წლად არის შეფარებული, სხვას ეკუთვნის. ოჯახის წევრებს სტაბილური შემოსავალი არ გააჩნიათ. ხიჯაკაძეები დახმარებას სახელმწიფო სტრუქტურებს თხოვენ. ხიჯაკაძეებთან დღეს გენოს იყმაშვილიც იმყოფებოდა. დეტალები ნახეთ რეპორტაჟში. ამას ვიყარებ დაკეთებდა ფესტანათი ფაქა და ამაში რო ცოშის გააჩერებ სამუშაოს ვერ დავიწყე არ მაწყებიებიან თუ კაცი არ ყავს თუ პატრონი ყავს სამუშაოზე ვერ იმუშავ ფარდულს რომელშიც ხიჯაკაძეების ოჯახმა მეოთხე ზამთარი უნდა გაატაროს 4-დან 3 კედელი მოყავოსი აქვს ჭერი დაზიანებულია ხუთწლიანი ოჯახი დასაძინებლად ორლოგინს იღებს არ გააჩნიათ გაზქურა მაცივარი და სხვა საჭირო ინვენტარი ფარდულის კი რომელშიც ცხოვრობენ სხვას ეკუთვნის ფოსელი იყო ერთ-ერთი ზუგან და მეტი საშუალება რაც არ ქონდა. ამ ქალბატონს თუ იცხოვრებთაო და ეს გამოვანგრიეთ ამეხმარენ ბიჭები და გავაკეთე ამას და გავაკეთე ერთ ოთახი რომ მეუღლე შვილები დავაძინო. სამთარში წყალი ჩამოდის, წვიმა ჩამოდის,
კარების მიკეტა ფაღრიალა არის, ვაფარე ვადიელებს, რომ სამთავროში ბავშვი არ მომიგდეს საშუალება არ გამეყინოს იცივეჯიდან. ოჯახის უფროსი რამდენიმე თვეა უმუშევარია, სტაბილური შემოსავალი არც მის მეუღლეს აქვს. 13 ივნისის სტიქიის დროს ფარდული ძლიერმა წვიმამ დააზიანა. ქალაქის მთავრობამ კი 5 სულიანი ოჯახი თვენახევრით საკუთარი ხარჯებით სასტუმრო აისბერგში გადაიყვანა. თუმცა იმ მიზეზით, რომ ხიჯაკაძეებს სტიქიის შედეგად არ დაუკარგავთ ქონება, დაზარალებულად არცნეს და კვლავ ფარდულში დაბრუნება მოუხდათ. ქუჩაში ვიყავით მე ჩემი მეუღლე, ორი კვირა ქუჩაში ვათევდი. ხან ჩემი ზახალის მანქანაში ვათევდი ღამეს და ხან სხვის მანქანაში და ხან ბაღში მეძინა და ბოლო შამევე დაბრუნდისები ამაში ეს არის ჩემი საცხოვრებელი. სანამ დამეხმარე, თუ დამეხმარებინ ეგ საკმარისია. წასვლი არ სტარამარ. სოფელში სოკოდეს სახლი ახანა გამჩერებლა ზაუდხარი. რაღაც არ შევეხორცე. არაფერი არ გამაჩნია ცხოვრებაში. ერთი გამაჩნია ცოშვილი და ხიჯაკაძეები ცივი ზამთრის მოლოდინში არიან. იციან რომ უსახსრობის გამო ბინას ვერ დაიქირავებენ. ამიტომ იმედი აქვთ რომ წელიწადის ეს დრო წელს არც ისე მკაცრი იქნება. დავით ხიჯაკაძემ სახელმწიფო სტრუქტურებს საკუთარი გასაჭირის შესახებ არაერთხელ შეატყობინა და კვლავ პასუხის მოლოდინშია. ოჯახის უფროსი იმედოვნებს რომ მეუღლესა და შვილებს ზამთრის დადგომამდე დააბინავებს. 2030 დაინტერესდა კონკრეტულად ვის ევალება მსგავს ვითარებაში მყოფი ოჯახების მდგომარეობის გაუმჯობესება და მათზე ზრუნვა. ამ თემას მომდევნო დღეებშიც არაერთხელ დავუბრუნდებით. მანამდე კი რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში პოლიტიკური შემოდგომა და შეფასებები 2030-ში. დაგველოდეთ. ბრუნდებით სტუდიაში საპარლამენტო არჩევნებამდე ერთი წრით ადრე პოლიტოლოგები პოლიტიკურ ძალთა გადაჯგუფებას ვარაუდობენ. პოლიტიკური პარტიების დღევანდელი მდგომარეობა და საზოგადოების მოლოდინი 2030-ის დისკუსიაში მონაწილეობას პოლიტოლოგი რამა საყვარელიძე და ჟურნალისტი ია ანთაძე მიიღებენ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო ბატონო რამას. როგორც წესი, ესეთი პოლიტიკური დღის წესრიგი ადრე თუ გვიან ბუნებრივია დამოკიდებული ხდება, თქვათ, მოსახლეობაში არსებულ პოლიტიკურ ტემპერატურაზე. თუმცა დღესდღეობით დღის წესრიგს განსაზღვრავენ პოლიტიკური პარტიები და ძალები. თქვენი შეფასება როგორ იქნება? როგორ იქნება პოლიტიკური არც ისე მაღალია. ამ ეტაპზე პოლიტიკური შემოდგომა როგორი გველის? ვარაუდები ბევრი გამოითქვა ექსპერტებში, თუმცა სიტყვა აღარ არის. მიზანშეწონილი ვიხმაროთ, რომ შეიძლება მოსახლეობა ნიჰილისტურად განეწყოს და არის ნიჰილისტური არჩევნები, ასე ვქვია ხოლმე, როცა მოსახლეობა საერთოდ აღარ უნდა არჩევნებისკენ, საარჩევნო ყუთებისკენ გახედვა. და არის ამის საფრთხე. ამ საფრთხეს მე მგონი ცოტა გაზვიადებული შეფასება მისცეს, თუმცა ასეთი ტენდენცია არის. კრიტიკულია დამოკიდებულება ქართული ოცნების მიმართ უფრო ვიდრე დავუშვათ 12 წელს იყო ბუნებრივია. კრიტიკული რჩება და პრაქტიკულად არ შეცვლილა ნაციონალური მოძრაობის მიმართ დამოკიდებულება, რაც იყო უარყოფითი ის არის და აი ამ ფონზე უკვე ჩდება ხმების რაღაცა ნაწილი, თავისუფალი ხმები, ასე ვთქვათ, რომელსაც არც ერთი და არც მეორე და წავლენ მესამე, მეოთხე საძებნელად. ასეთი მესამე მეოთხეები არის ქართულ პოლიტიკაში, ანუ არასაპარლამენტო ოპოზიციაში და ვარაუდობენ, რომ ისინი აიღებენ ამ ხმებს. ალბათ, ძირითადად ლაპარაკია ბურჯანაძის პარტიაზე და ინაშვილის პარტიაზე, დემოკრატებზე და პატრიოტებზე. თუმცა გამორიცხული არ არის დაუშვათ იგივე ალასანიას ჯგუფი, იგივე ნაციონალების ის აღარ ნაციონალობენ ისეთი ვალიკო კუბლაშვილი და ასე შემდეგ ჯგუფი, ისე რომ ჯგუფები არის, რომლებიც რაღაც ხმებს აიღებენ და ამ სურათის გამო არის ვარაუდი, რომ უმრავლესობას ხმებისას აიღებს ქართული ოცნება, რადგან მას აქვს ბევრი პოზიტივის და თან სახელმწიფო პარტია, რაც ყოველთვის იძლევა ხმების რაღაცა რაოდენობას გარანტირებულს, მაგრამ ძირითადად სურათი იქნება თანაბარი მანდატების თანაბარი რაოდენობით შესული პარტიების, ანუ მოზაიკური პარლამენტის სურათი. ეს ცუდი დემოკრატიისთვის არ არის, ოღონდ ითხოვს ძალიან დიდ პოლიტიკურ კულტურას უკვე პოლიტიკოსებისგან, იმიტომ რომ ასეთ მოზაიკის მართვა უფრო ძნელია ვიდრე პირამიდის.
ჩვენთან ძირითადად პოლიტიკოსები პირამიდების მართვას არიან შეჩვეული. ერთი პარტია იმის თავში ვიღაცა და მართავს აი ამ პირამიდას. აი მოზაიკის მართვა უკვე ძალიან ესეთ პოლიტიკური ხელოვნების რაღაც დონე უნდა იქნება თუ არა ეს დონე ნახავთ. გასაგებია, ქალბატონია, ძალთა გადაჯგუფება საინტერესო თქვა რა მიმართულებით ეილით რაც შეეხება პოლიტიკურ კულტურას, ამას ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ძალთა გადაჯგუფებას რაც შეეხება პირველი კითხვა მაინც ალბათ იმასთან არის დაკავშირებული კოალიცია შენარჩუნდება თუ არა იმ ფორმით, რა ფორმითაც ახლა არსებობს. თუ რაიმე შეიცვლება, მე ყურადღებით უსმენდი ბატონ კახიკალაძეს თქვენთან იყო სტუმრად რამდენიმე დღის წინ და ცოტა არ იყოს ბოლომდე მკაფიოდ არ განმარტავ, თქვათ ელოდება თუ არა კოალიციის შენარჩუნებას ან დაშლას, იმიტომ რომ თქვა რომ პრინციპში არ გამორიცხა არც ერთი და არც მეორე. ამიტომ, მაგრამ მე მაინც მგონია რომ კოალიციის დაშლა ამ ეტაპზე არ უნდა იყოს მოსალოდნელი, იმიტომ რომ ფუნქციები არის გადანაწილებული ისე როგორც არის და ამ კოალიციიდან რომელიმე ძირითადი ჯგუფის წასვლა გამოიწვევს სერიოზულ დანაკლის კოალიციისთვის და ამიტომ მე მგონი მაინც ხვდებიან რომ ჯერჯერობით მათივე ინტერესია რომ იყვნენ ერთად. და დანარჩენი ხო არის უკვე ნიშნები მართლაც იმისი რაც ბატონმა რამაზმა ბრძანა რომ თავისუფალი დემოკრატები და ნაციონალები ან ნაციონალების ნაწილი შეიძლება იყვნენ ერთად და ესეთი პროდასალური ალტერნატივა შექმნან თქვა ეს მართლაც იცით და თავიდან თავისუფალ დემოკრატებს ყველა უკიჟინებდა რომ აი ნაციონალებთან არის მეგობრად თორე თქვენთვის ძალიან ცუდი იქნება. თავარი რა ნიშას მოძებნიან ისინი და რა ნიშნით გაერთიანდებიან ახლა დაახლოებით უკვე გასაგებია რაც იქნება ისინი იტყვიან რომ აი ჩვენ ვართ ერთადერთი პროდასალური ძალა და სხვა არავინ არ არის. ხო და თუ დაარწმუნებენ ამაში საზოგადოების იმ ნაწილს ვისთვისაც ეს პროდასალური მსოფლმხედვო არის პრიორიტეტი, რა თქმა უნდა მიიზიდავენ იმის მიუხედავად თქვათ ნაციონალური მოძრაობა ვის მოწოს და ვის არა, მაგრამ მაინც აი მინუს მუხტი ნაციონალების მიმართ ჯერ კიდევ დიდია მე მგონი და ფაქტობრივად ბატონ რამაზს იმაშიც ვეთანხმები რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაფიქრდება საერთოდ წავიდეს თუ არა არჩევნებზე სწორედ იმის გამო რომ აი ესეთი ნიჰილისტური არჩევნებია მოსალოდნელი, მაგრამ არ ვიცი, ვნახოთ, ხელისუფლებისთვის იქნება ძალიან რთული, იმიტომ რომ მეორე წრეზე არჩევნები ყოველთვის ძალიან რთულია ხელისუფლებისთვის და არასოდეს არ მომხდარა ასეთი რამ, რომ სახელმწიფო პარტიას მეორე წრე მოეგო და არ ყოფილიყო ეჭვები გაყალბებასთან დაკავშირებით და პირველი წრე ყოველთვის უფრო ადვილია ხოლმე. ამიტომ მოგებულისთვის. ამიტომ აი ვნახოთ, დიდი გამოცდა არის სახელმწიფო კოალიციისთვის. ბატონო რამაზ გიგი უგულავას ჯერ გათავისუფლებამ შემდეგ ისევ დაკავებამ რა გავლენა მოახდინა ზოგადად თქვათ იგივე იქონია ზოგადად პოლიტიკურ ამინძზე თუნდაც იგივე ნაციონალურ მოძრაობაზე მე პოლიტიკაზე საუბრის დროს და საერთოდ ჩემი ძაღლის ხსენება მიყვარს ხოლმე და რადგან როცა ვასეირნებ ძალიან ბევრ ადამიანს ვნახულობ ქუჩაში ძღოლის როლში მაგის საშუალება არ აქვს. პირველ დღეს როდესაც განთავისუფლდა უგულავა დამოკიდებულება იყო ნუ ესეც ვერ მოახერხეს რომ უგულავასთვის დაემტკიცებინა და ეს გააგრძელეს უარყოფითი ტონით საუბარი ხელისუფლებას. მეორე დღეს იქ ერთდღიანი იყო ხო მთელი ეს ამბავი. მეორე დღეს უკვე აღფრთოვანება იყო რომ ნახე რა ქნა როგორი ილეთი ჩაუტარეს. ნუ ნაციონალებიც გაჩვენა პირველ დღეს ყიჟინა ჰქონდათ მეორე დღის შემდეგ შედარებით ჩაცხრენ. იყო ილეთი რა თქმა უნდა. იყო კარგად გააზრებული ეგ მონაკვეთი, ანუ ცუდი ხარვეზიანი მუხლი კი არ დათმო ხელისუფლებამ მიუშვა ამ მუხლის განადგურებაზე თვითონ ნაციონალები. საკონსტიტუციო კომისია ხო ნაციონალებისგან, საკონსტიტუციო სასამართლო არსებითად ნაციონალებისგან შედგება. და სწორედ პოლიტიკური მოტივი იყო მკაფიო. ეგ
ხელი რო არ მოაწერა ზოგიერთმა და მე უკვე ზოგიერთმა იურისტმაც გამოთქვა იურიდიულ მხარეზე კითხვები, ეს არ იყო შემთხვევით. მაგრამ აი ასეთი გამძაფრებული შეტევის შედეგად ნაციონალებმა გაიმარჯვეს, ოღონდ მეორე დღეს აღმოჩნდა, რომ ამ გამარჯვებამდე მზადდებოდა საქმე, რომელსაც უკეთესი არგუმენტაცია, რომ ნებისმიერი სხვა მექანიზმით უგულავას შეჰყავდა ისე უკან ციხეში. ეს ილეთია, ეს მანევრია და პოლიტიკაში ჩატარებული მანევრებს პლუსი აქვს. ეს ილეთია, ეს მანევრია, ბატონო. და თქვენ წინა კითხვას, რითაც ჩვენ მოგმართეთ, რომ დაუბრუნდეთ სამომავლოდ, მე საერთოდ მეჩვენება, რომ აი ეს სამართლიანობის აღდგენის ხაზი იქნება წამყვანი. ექსპერტებმაც გამოთქვეს ეგ აზრი, რომ ეკონომიკის ამოქაჩვა, იქ ლარის გამყარება და რაღაცა ისეთი პროცესებია, რომელიც შეიძლება ამ პერიოდში ვერ მოესწროს და სამართლიანობის აღდგენაში გადადგმული ნაბიჯები თუ ისინი ასევე დაახლოებით ასეთივე ჟანრში ჩატარდა, შეიძლება აღმოჩნდეს ქულების მომტანი მომავალი არჩევნებისთვის ქართული ოცნების სასარგებლოდ. ილეთი მანევრი პოლიტიკური ძალების მდგომარეობაზე, კაპიტანია, თქვენც მინდა გითხოთ, რა გავლენა იქონია იგივე უგულავას დაკავება გათავისუფლების თუ გათავისუფლება დაკავების პროცესმა? ძალიან სერიოზული ამბავი იყო, იმიტომ რომ ასე დავსვათ კითხვა, მოდით, რომელმა სახელმწიფო ინსტიტუციებმა იმუშავა კარგად ან ცუდად. ჩვენ როგორც მოქალაქეებმა უნდა შევაფასოთ ეს ამბავი სწორედ ამ კუთხით, მე მგონი. და თუ ასე შევხედავთ, მე ვფიქრობ, რომ მთლიანობაში მაინც საკონსტიტუციო სასამართლომ იმუშავა კარგად, იმიტომ რომ გააუქმა მუხლი, რომელიც იყო გასაუქმებელი, თუმცა აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ პრინციპში იყო სერიოზული ხარვეზი, რომ მეცხრე ხელმოწერა არ ქონდა ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ და ამიტომ შესაძლოა, რომ ერთმნიშვნელოვნად არ თქვას ვინმე სხვამ, რომ კი საკონსტიტუციომ კარგად იმუშავა, მაგრამ ვინ იმუშავა ცუდად და ეს იყო პროკურატურა. ამაზე ორი აზრი არ არის, ყველა აბსოლუტურად ამბობს, რომ პროკურატურას მიუხედავად იმისა, რომ აძლევდა კანონის საშუალებას, რომ დრო გაეჭიმა, ვთქვათ, ხო, ქონდა აუცილებლად ვალდებულება, რომ სწორედ გიგი უგულავასთან დაკავშირებით 9 თვეში რამდენიმე დღის განმავლობაში ვთხოვდით მთავარ პროკურორის მოადგილეს, რომ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად მოსულიყო, თუმცა მან ამაზე სამწუხაროდ უარი განაცხადა და იმედი მაქვს, რომ მოახლოეს მომავალში ირაკლი შოთაძიან, რომელიმე პროკურატურის რომელიმე წარმომადგენელი ამომწურავ შეკითხვებს გაგცემს იმაზე, რაც ზოგადად საზოგადოებაში არსებობს. რეპლიკას ვიტყვით თუ შეიძლება, მაგრამ ეს იგი ფაქტობრივად, აი ჩვენ რო ვფიქრობდით, ეხა ეთერი რო გქონდეს, თქვა, აი ვის მოვიწოდით, იქ იყო საინტერესო თვითონ საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე, იქ შეიძლება იყოს საკონსტიტუციო საინტერესო იუსტიციის მინისტრის კომენტარი, რა ხდებოდა, მაგრამ მაინც ყველაზე საინტერესო იყო სწორედ პროკურატურის კომენტარი და მე ძალიან მიხარია, რომ თქვენ სწორედ ცდილობთ, რომ პროკურატურიდან მოიპოვოთ პასუხები ამ კითხვებზე, იმიტომ რომ ის ინსტიტუცია, რომელმაც ცუდად იმუშავა, იყო პროკურატურა და აუცილებლად უნდა უპასუხონ ამ კითხვებს. ძალიან დიდი იმედი მაქვს ბატონო რამაზ. რამდენად შესაძლებელია, თქვა, საპარლამენტო არჩევნებში საომალოდ ბუნებრივია ვიხილოთ ნაციონალური მოძრაობა თავისუფალ დემოკრატებთან ერთგულდად? გააჩნია თავისუფალი დემოკრატების რას ფიქრობენ თავისუფალი დემოკრატები? ისიც არ მეგონა, რომ თავისუფალი დემოკრატები გადადგავდნენ იმ ნაბიჯებს, რაც გადადგეს. ანუ გავიდოდნენ კოალიციიდან. არ იყო მათთვის მომგებიანი ეგ ნაბიჯი. მე პოლიტიკურ მომგებიანობაზე ვლაპარაკობ. არ იყო მათთვის მომგებიანი ეგ ნაბიჯი. ანალოგიურად იას მეთანხმები რომ მარტო ის არ მეთანხმებოდეს, მეც დაგეთანხმებ. რომ ამ დროს ნიშნები იკითხება, რომ იქ შეიძლება რაღაც სენტიმენტები ერთმანეთის მიმართ გაუჩნდეს. არც ეს არაა მომგებიანი. ანუ თავისუფალი დემოკრატები ახერხებენ წამგებიანი ნაბიჯების გადადგმას. ქართულ პოლიტიკურ სივრცეში არიან ხოლმე პარტიები, რომლებიც ცარიელ ადგილას სიტუაცია რო არ ითხოვს, ისე ადგავენ წამგებიან ნაბიჯებს. ასე ჩვენ რამოდენიმე კარგი პარტია დავკარგეთ წამგებიანი ნაბიჯების გამო. არ არის გამორიცხული, რომ თუ თავის ინიციატივით წამგებიანი ნაბიჯები გადაადგა
ქართულ დემოკრატებმა, თავისუფალმა დემოკრატებმა დავკარგოთ, იმიტომ რომ ისევ იას მოვიყვან ციტატად, რომ დავიწყებული ნაციონალური მოძრაობა არ არის და ნაციონალური მოძრაობა თვითონ არ იძლევა იმის საშუალებას, რომ საზოგადოებას დაავიწყდეთ 9 წელი, იმიტომ რომ როგორც კი შემოვლენ, ასე ვთქვათ, კადრში, სატელევიზიო სივრცეში, ზუსტად ისევე იქცევიან, ისევე უხეშობენ, ისევე სამართლობისკენ უბიძგებენ პროცესებს, როგორც იყვნენ იმ 9 წლის განმავლობაში. ისე რომ დავიწყებით 20 წლება არ დავიწყდებათ, მით უმეტეს რომ ეს არ არის წარსული პოლიტიკის. გუშინ იყო სწორედ მაგაზე საუბარი. ეს რეალური პოლიტიკური ძალაა, საკმაოდ კარგად მომზადებული და ბრძოლისუნარიანი, ისე რომ თავს თუ მოუხუჭავ, ხვალ შეიძლება კიდევ უფრო ძლიერი გახდეს. მაგრამ აი ამის გამო მე მგონი ქართულ საზოგადოება ნაციონალურ მოძრაობასაც და იმასაც, ვინც მის გვერდით დადგება, მე მგონი უარს ეტყვის ხელისუფლების მიცემას. ბოლო შეკითხვა, ქალბატონოია პოლიტიკურ კულტურას დაუბრუნდები ამ შემთხვევაში. შეძლეს, კი ვთქვათ, გაეთავისებინათ ცივილიზებული ოპონირების წესები პოლიტიკურ პარტიებს? ძალიან საინტერესო კითხვა. იცით რა, აი ყოველთვის როცა რამის შეფასებას ვაკეთებთ, უნდა ვიცოდეთ ეგრეთ წოდებული მატრიცა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ როგორი არის წესები ცივილიზებული ოპონირების, შემდეგ უნდა კარგად შევაფასოთ პირველ რიგში ჩვენთან როგორ ხდება ოპონირება და ამ მატრიცას რო დავადებთ რეალურ მდგომარეობას, შემდეგ გვექნება, ვთქვათ, საშუალება, რომ ვთქვათ, სადავართ ჩვენ და რამდენად რამე ვისწავლეთ, ან გავითავისეთ თუ ვერ გავითავისეთ. ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ კიდევ სასწავლი აქვს ჩვენს პოლიტიკოსებს, განსაკუთრებით სატელევიზიო ეთერში ისინი არ გამოიყურებიან დამაჯერებლად ამ თვალსაზრისით, თუმცა ჩვენ ჟურნალისტებს გვევალება, რომ შევთავაზოთ მათ ისეთი ფორმატები, სადაც ისინი იქნებიან იძულებული, რომ ძალიან კარგად მოემზადონ ამ ოპონირებისთვის. დღეს მაქვს შეთავაზებული აქვს ფორმატები, სადაც არ ჭირდებათ არაფერი იმის გარდა, რომ მოვიდნენ და ვთქვათ რაღაცნაირად აგრესიული მუხტი ჩვენ მაგალითად ვერაფერს ვერ ვთავაზობთ, იგივე ვთქვათ, ოცილოთ უნდა ვთქვა, ქვენ ნაციონალურ მოძრაობას მათ ბოიკოტი გამოგვიცხადეს და 2030-ში ოფიციალურად გამოგვიცხადეს, რომ არ მოდიან და არც არასდროს არ მოვიდნენ. ხო, ეს პოლიტიკური კულტურის ნაწილი ნამდვილად არ არის და მე მგონი, რა ვიცი, ხსაღი აზრი ვისაც აქვს, ეს გადაწყვეტილება არავის არ მოეწონება. თქვენ ხშირად თქვით ხოლმე და ეგ რეკლამას გაგიწევთ. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. 2030 შეკითხვებს პოლიტოლოგი რამა საყვარელიძე და ჟურნალისტი იან თაძე პასუხობდნენ. ახლა რეკლამის შემდეგ ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო 2030-ში. ბრუნდებით სტუდიაში ჯანდაცვის მინისტრს ჟურნალისტმა დღეს დაპირება შეახსენა. დავით სერგეენკო სექტემბრიდან ცალკეულ მედიკამენტებზე ფასის შემცირებას აანონსებდა. სააგენტო ინტერპრეს ნიუს შეკითხვაზე დაიწყო თუ არა ფასის შემცირება, მინისტრმა ხუმრობით უპასუხა. დღეს 23 სექტემბერია და ახლა დაიწყო შემოდგომა. ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკოა 2030-ის სტუმარი. ბატონო დავით, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმენთ, რომ ბატონო დავით, ჩემი შეკითხვაც სწორედ ასეთია. რეალურად როდიდან უნდა ველოდოთ მედიკამენტებზე ფასის კლებას? ეს საკითხი ძალიან სერიოზულია და აწუხებს ალბათ ყველა საქართველოს მედიკამენტების ფასები და ზოგადად მედიკამენტების წილი საერთო ჯანდაცვის თანახარჯებში. რაც შეეხება დღევანდელს, მე წინასწარ მოუბოდიშე და ნებართვა ვთხოვე ხუმრობის ჟურნალისტს, იმიტომ რომ ეს თემა არ არის, რაზეც შეიძლება იხუმრო, მაგრამ მაშინ იყო ეს რაც იყო. რაც შეეხება ზოგადად ამ საკითხს, ეს არის პრობლემა, ეს არის ძალიან ბევრი ავტორიტეტული ორგანიზაციის შეფასებით, რომლებიც აფასებენ ჯანდაცვის სისტემას, მათ შორის საქართველოს ჯანდაცვის სისტემას, პრაქტიკულად ერთადერთი სუსტი წერტილი. ან ერთი ყველაზე უფრო გამოკვეთილი სუსტი წერტილი მედიკამენტებზე მისდომატობის გაზრდის აუცილებლობა. არის რამოდენიმე მეთოდი, რომ ეს გააკეთო. ერთი სუბსიდირება, მეორე შეუზღუდო მოგების პროცენტი, რაც ჩვენ განხილვისას არ მივიღეთ ეს ვერსიები და გზა რომელთაც მივდივართ, არის ორი კომპონენტის გათვალისწინება. ერთი უზრუნველყოფა ესეთი რეგულაციების, რომელიც ბაზარს დაიცავს უხარისხო მედიკამენტისგან, ანუ უზრუნველყოფს ხარისხს, მედიკამენტების ხარისხს და მეორე კონკურენციის გაზრდა და ამ ორი ინსტრუმენტით ვგეგმავთ, რომ აი ამ შემოდგომის განმავლობაში
შემთხვევაში მიმდინარე წლის განმავლობაში მივაღწევთ იმას, რომ ბაზარზე შემოვლენ ახალი მოთამაშეები და კონკურენცია დაარეგულირებს წამლის ფასს. რაც შეეხება ხარისხს, ამაზე პასუხისმგებელი სახელმწიფო არის და ეს ჩვენი ვალდებულება არის, რომ ამ სისტემის ფუნქციონირება, ხარისხის კონტროლის სისტემის ფუნქციონირება უზრუნველყოთ. ბატონო დავით, საკმაოდ დიდი ხანია გვესმის, რომ ბაზარზე შემოდის ახალი ფარმაცევტული კომპანია. ამ მიმართულებით რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განვასხვაოთ აი ორი საკითხი შედარებისთვის მე მოვიყვან ჰეპატიტი C-ს აღმოფხრის რახან ელიმინაციის ხსენებას მიშლიან ხოლმე აღმოფხრის პროექტს, როდესაც ჩვენი ამოცანა იყო ერთ კონკრეტულ ფარმ კომპანიასთან, კერძოდ გილეადთან მოლაპარაკებების წარმოება, რათა მათთან მოლაპარაკების გზით მიგვეღწია მედიკამენტების შემოტანაზე. ეს იყო ერთი პროექტი, კარგი, მნიშვნელოვანი, მიმდინარე, მაგრამ ერთი. ის, რასაც ახლა ვაკეთებთ, არ მოიაზრებს მოლაპარაკებებს, ნეგოციაციებს რომელიმე კონკრეტულ ფარმ კომპანიასთან. არამედ ამოცანა არის, რომ შეიქმნას ისეთი სისტემა, როგორც მოკლედ აღვნიშნე ჩემს წინა პასუხში, რომელიც უზრუნველყოფს, რომელიც მიმზიდველს გახდის ბაზარს სხვა, ასე ვთქვათ, კომპანიების შემოსვლისთვის. ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ შევქმნათ სისტემა, რომელიც მიმზიდველი იქნება კონკურენტებისთვის, რომლებიც შემოვლენ ქართულ ბაზარზე და არა მოლაპარაკება რაიმე ფასებზე, რომელიმე ერთთან თუნდაც რამოდენიმე კომპანიასთან. ბატონო დავით, უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, უახლოეს ხანში კონკრეტული ახალი კომპანია, ფარმაცევტული კომპანია ბაზარზე არ შემოდის. ჩვენ უახლოეს ხანში შევქმნით ისეთ სისტემას, რომელიც მიმზიდველი იქნება კომპანიებისთვის და ჩვენი გათვლით რამოდენიმე კომპანია შემოვა ბაზარზე. რა სისტემაზეა საუბარი? ეს სისტემა საბოლოო ჯამში, ეს სისტემა თავს იყრის საბოლოო ჯამში ევროკავშირთან ასოციების რეგულაციების ერთ-ერთ ნაწილთან. თუმცა ჩვენი ამოცანა არ არის უზენაესი ამოცანა ამ შემთხვევაში ევროკავშირის რეგულაციების ადაპტაცია. არამედ იმ ორი ფაქტორის უზრუნველყოფა, რასაც ქვია, პირველი, ჩვენ რომ გაგვეხსნა ბაზარი, გაგვემარტივებია კონკურენცია, იყო მაღალი რისკი, რომ ბაზარს წალეკავდა ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით იაფიანი, მაგრამ უხარისხო და ჯანმრთელობისთვის სასში მედიკამენტი. ან უნდა გავუკეთებია ორი რამ: ხარისხის კონტროლი და რეგულაციების ისეთი ცვლილება, რომლებიც კონკურენციას უზრუნველყოფდა. შეჯამებულად ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მართლაც ევროკავშირის რეგულაციებისკენ მივდივართ, მაგრამ აი დღეს მაგალითად ქონდა ძალიან დიდი შეხვედრა, სადაც ფარმ ინდუსტრიას და ჩვენ კოლეგებს და დაინტერესებულ საზოგადოებას წარმოუდგენთ ძირითადი მონახაზი იმისა, რას ვაპირებთ. როგორ ვაპირებთ ამ ორი ფაქტორის უზრუნველყოფას, რომელიც თავის მხრივ უზრუნველყოფს ახალი მოთამაშეების შემოსვლას. თუმცა ეს ყველაფერი არის ფაქტობრივად გრძელვადიანი პროცესი, ხომ? უახლოეს მომავალში, თქვათ, მედიკამენტების ფასების კლების თვალსაზრისით, მოსახლეობას, თქვათ, რა მოლოდინი უნდა ქონდეს? ის გეგმა, რომელზეც მე ვცდილობ რა ძირითადი კონტურები წარმოვადგინო, თავის თავში მოიცავს მყისიერ შედეგებს, საშუალო ვადიანს და ხანგრძლივ ვადიანს. მყისიერი შედეგები იგულისხმება უახლოესი თვეების განმავლობაში შემოდგომა, როგორც მე ვთქვი, შემოდგომა მართლა არ მინდა რომ ხუმრობაში ჩავამართვა საზოგადოებას, მაგრამ 3 თვისგან შედგება. დამერწმუნეთ, რომ ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ ამაზე და ჩემი შეფასებით ეს უნდა მოხდეს ამ შემოდგომაზე, რომ პირველადი მოხმარების მედიკამენტებზე ჩვენ შევძლოთ ფასების მნიშვნელოვანი დაწევა. რაოდენობრივად რამდენი იქნება ასეთი წამალი? მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება მინიმუმ 200 და ზევით ალბათ უფრო 500 მედიკამენტზე, რომელიც არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ აი პირველი სიაში პირველი 500, რომელიც ყველაზე უფრო ჭირდება მოსახლეობას. ბატონო დავით, ანუ კონკურენციის ზრდა და შესაბამისად ბაზარზე ახალი კომპანიის შემოსვლა იგეგმება მიმდინარე წლის შემოდგომიდან. დიახ. კომპანიის სახელი შეგიძლიათ გითხრათ? კომპანიის სახელები, რამოდენიმე კომპანია არის, აქ ბევრ კომპანიას საინტერესებს ბაზარი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევარჩევთ ისეთს, რომელიც საუკეთესო პირობებს შემოგთავაზებს. კი ბატონო, საინტერესოა, როდესაც თქვათ საუკეთესო პირობებზე საუბრობთ, რა იგულისხმება აი ამ საუკეთესო პირობებში? აქ იგულისხმება ორი მთავარი ფაქტორი, ფასი და ხარისხი. ზოგადად ჯანდაცვაში სამი ფაქტორია: ფასი, ხარისხი, მისდომადობა. ჩვენი პირობებში, რომელზეც გამოვაცხადებთ კონკურსს, გათვალისწინებული იქნება პრინციპში სამივე: ფასი, ხარისხი პირველი და მისდომადობა, იმიტომ რომ ამ პროექტმა უნდა დაფაროს მთელი საქართველო. არ უნდა იყოს რომელიმე რაიონი, სადაც გამოტოვებული იქნება ამ რაიონის მოსახლეობისთვის რთული იქნება მისდომა აი ამ მედიკამენტებთან. გასაგებია, იგივე ფარმაცევტული ბაზრის დღევანდელ მოთამაშეებს ახალ კომპანიებთან მიმართებაში აქვთ ძალიან კონკრეტული შეკითხვები, თქო, როდესაც ამაზე დაიწყა საუბარი. ისინი აცხადებენ, რომ სახელმწიფო ლობირებს სხვა კომპანიებს. ამ მიმართულებით რა შეუძლია თქვას ჯანდაცვის მინისტრმა?
სახელმწიფო ლობირებს სხვა კომპანიებს რეალურად ეს არის ბრალდება. ბაზარზე ახალ მოთამაშეებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ლობირებთ ისეთ ბაზარს, რომელიც უზრუნველყოფს ღია გამჭვირვალე და ასე ვთქვათ, ყველასთვის მისასწრომ კონკურენციას. დიახ, ასეთი სისტემის შექმნას ჩვენ ლობირებთ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ ლობირებთ რომელიმე ფარმ კომპანიას. შეიძლება მე არ ვიცი რომელი კომპანიის წარმომადგენელმა თქვა ეს, მაგრამ შეიძლება წარსული გაახსენდა, როდესაც ისინი რეალურად სარგებლობდნენ სახელმწიფო ლობით. წარსული გაახსენდა. დღეს არის გამჭვირვალე ფარმაცევტული ბაზარი. დღეს გამჭვირვალე ფარმაცევტული ბაზარი წამლის მედიკამენტის რეგისტრაციის მხრივ ცალსახად არის, თუმცა რაც შეეხება ხარისხის კონტროლს, ვერ იქნება გამჭვირვალე და არც იყო აქამდე, იმიტომ რომ არ არსებობდა სისტემა ხარისხის კონტროლის. შესაბამისად, ჩვენ არ ვიცით მედიკამენტი, რომელიც ცირკულირებს ჩვენ ბაზარზე, ხარისხიანია თუ არა, რადგანაც ფარმ ბაზრის თავისებურება ის არის, რომ ფასი ყოველთვის არ განსაზღვრავს ხარისხს, ანუ ძვირიანი ყოველთვის არ ნიშნავს ხარისხიანს. კი ბატონო, და ამ მიმართულებით თუ არის რაიმე დაგეგმილი ხარისხის კონტროლის სისტემის შექმნაზე, რაზეც მე ვსაუბრობ, რომელმაც ორი ფაქტორი უნდა უზრუნველყოს, გავამეორებ ხარისხის კონტროლი და კონკურენციის უზრუნველყოფა. ეს განუყოფელი ნაწილია, რადგანაც მედიკამენტების ხარისხის კონტროლში ახალი რამე მოსაფიქრებელი არ არის, ეს არის უნიფიცირებული სისტემა, რომელიც დანერგვაც არის საჭირო. ნაწილობრივ ეს დანერგილია ადგილობრივი მწარმოებებს ეს სერტიფიკატები აქვთ, თუმცა ხარისხის კონტროლი მოიცავს მთლიან ჯაჭვს. ანუ თუ საწარმო არის GMP სერტიფიცირებული, ეს არ არის იმისი გარანტია, რომ ის მიერ ნაწარმი პროდუქტის GMP ხარისხის არის. ის ნედლეული რაც შედის ამ ქარხანაში, ისიც ასევე GMP სერტიფიცირებული უნდა იყოს. მე მონაკვეთს აღწერ ამ საკმაოდ გრძელი და რთული სისტემის. გასაგებია, ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამა. ბატონ დავით, ხელისუფლების პოლიტიკურმა ოპონენტებმა პირდაპირ განაცხადეს, რომ წლის ბოლოსთვის ამ მიმართულებით ბიუჯეტში ფინანსები აღარ იქნება. თქვენი პასუხი რა? ჩემი პასუხი არის, რომ მე პასუხს ვაგებ ჩემს სიტყვებზე, პასუხს ვაგებ იმ სისტემების გამართულ მუშაობაზე, რომელიც არის სამინისტროს მმართველობაში. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტი არის, რა თქმა უნდა, საყოველთაო ჯანდაცვა და პასუხს ვაგებ იმაზე, რომ მას საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება ფინანსებს, ხარჯვა საყოველთაო ჯანდაცვაში ყოველთვის არ არის წრფივი თვეების მიხედვით. არის პიკური თვეები, დაგროვილი შემთხვევები და სეზონური დაავადებები. ჩვენ რაც გქონდა წრფივად თვეების მიხედვით დაგეგმილი, მართლაც ოქტომბრისთვის შეიქმნება დეფიციტი, თუმცა ვადასტურებ იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია ვმართოთ ბიუჯეტის 5%-ის ფარგლებში შიდა გადანაცვლებებით და ესეთი გაუკეთებია უამრავი ამ 3 წლის განმავლობაში. ისეთი მენეჯმენტი ამ პროექტის, რომ არც ერთი დღით და არც ერთი წუთით მათ საფრთხე არ შეექმნას. კარგია, რომ ეს კითხვა დამისვით, იმიტომ რომ მინდა მიმართო ჩემ კოლეგებს, კლინიკის მენეჯერებს, რომლებიც რამოდენიმე მათგანი უკვე პაციენტებს ეუბნებიან, რომ საყოველთაო ჯანდაცვა გაჩერდა, აღარ აფინანსებს არავითარ შემთხვევაში. ეს არის არ შეესაბამება სიმართლეს და გარწმუნებთ, რომ მათ არ აქვს ინფორმაცია, რომ არ შეესაბამება სიმართლეს. ძალიან ბევრი კლინიკა არც თუ ისე ცოტა სამწუხაროდ, აი გაზაფხულზე იყო ასეთი ტალღა, როდესაც მე არ ვიცი რა ფაქტორებით იყო ეს გამოწვეული, როცა ეცადნენ საყოველთაო ჯანდაცვის დისკრედიტაციას. არ ვიცი, ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური, ან შეიძლება იყოს ფინანსური დაინტერესება. მე არ ვიცი, მე მაქვს ჩემი მოსაზრებები ამის შესახებ, რომელიც არ არის მტკიცებაზე დაფუძნებული. შესაბამისად, ვამბობ მარტო ფაქტს, რომ ამ გაზაფხულზე იყო მცდელობა ესეთი კამპანია, რომ მოეხდინათ დისკრედიტაცია, რომ უკვე გაზაფხულზევე აღარ არის ფული ჯანდაცვაში, საყოველთაო ჯანდაცვა ჩერდება და ასე შემდეგ, რაც არ შეესაბამებოდა სიმართლეს. ასევე გიდასტურებთ, რომ საყოველთაო ჯანდაცვას საფრთხე არ ემუქრება, არც ფინანსური, არც ადმინისტრირების მხრივ. პროგრამა გაგრძელდება. კი ბატონო, გასაგებია. ასევე საინტერესოა ბატონო დავით, ფიქრობ თუ არა, რომ თქვათ დღეს ქართული ეკონომიკისთვის საკმაოდ მძიმე ტვირთია, ასე ვთქვათ, საყოველთაო დაზღვევის ყველა მოქალაქეზე გავრცელება, ძალიან ბევრი მოსაზრება მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით, ასევე მოვისმინეთ მოსაზრება, რომ მას ვისაც აქვს თქვათ ანაზღაურება, ვისაც აქვს შედარებით მაღალი შემოსავალი და შეუძლია თავად დაეზღვიოს, რატომ უნდა გადაუხადოს სახელმწიფომ კონკრეტული თანხა. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, აქ არის 3 ან 4 ფაქტორი და ვესწრები რომ ყველას გაუსვა ხაზი. პირველი ის, რომ საქართველოს მოსახლეობა ეხლა ბოლოდროინდელი აღწერით არის 3.7 მილიონი და აქედან 9.5 მილიონი ადამიანი სარგებლობს კერძო კორპორატიული დაზღვევით და შესაბამისად არ სარგებლობს საყოველთაოდ. ეს 9.5 მილიონი არის შეძლებული და საშუალო ფენა და სწორედ იმ ლოგიკით იხარჯება ეს ფული, რომ შეძლებული და საშუალოზე მაღალი შემოსავლის ფენებს აქვთ
კორპორაციული და არა საყოველთაო ჯანდაცვის ფინანსები. ჩვენ მათზე ფულს არ ვხარჯავთ, ისინი თვითონ უზრუნველყოფენ თავის შემოსავლებს. კიდევ ერთხელ გავუმეორებ, 3.7 მილიონიდან 9 მილიონი არ სარგებლობს საყოველთაოთი, არამედ სარგებლობს კორპორაციულად. ეს არის ძალიან ლოგიკური პარიტეტი, სამწუხაროდ კარგი იქნებოდა, რომ შეძლებულების ფენა ბევრად უფრო მაღალი ყოფილიყო საქართველოში, მაგრამ გვაქვს ის, რაც გვაქვს. ეს ერთი, მეორე, ის თანხა, რაც იხარჯება ჯანდაცვაში. ძალიან ხშირად არა მარტო უბრალოდ მოქალაქეებს, არამედ დარგის ექსპერტებსაც ერევათ ერთმანეთში სამინისტროს ბიუჯეტი. ჯანდაცვის სამინისტრო მართავს სამ მიმართულებას: შრომა, ჯანდაცვა და სოციალური. მისი ბიუჯეტი არის ყველაზე უფრო დიდი სხვა სამინისტროებთან შედარებით, მაგრამ აქედან უდიდესი წილი თითქმის 2 მილიარდი იხარჯება პენსიებში და სოციალურ დახმარებებში. რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტს, საკუთრივ ჯანდაცვის პროგრამების ბიუჯეტს, ის არის მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 2%. ანუ ძალიან დაბალი. შესაბამისად, ამან არ შეიძლება იქონიოს რაიმე უარყოფითი გავლენა ეკონომიკაზე. პირიქით, მე ჩემს ოპონენტებს ნაკლებად ჯერათ ხოლმე მიზეზთა გამო, მაგრამ ორმა ყველაზე ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ დედამიწაზე, ჯანდაცვის ეკონომიკაში და ჯანდაცვის პოლიტიკაში, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ და მსოფლიო ბანკმა ჩაატარა კვლევა და ახლა ივნისში გაგვიზიარა შედეგები. პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებს სამინისტრო სისტემის გამართვაზე არის სწორი, მათ დასკვნებს ვიმეორებ. მიმართულება საყოველთაო ჯანდაცვის არის ცალსახად სწორი. საყოველთაო ჯანდაცვამ გაზომვადი ელემენტებით მოახდინა დადებითი ზეგავლენა ეკონომიკაზე და არა გაანადგურა ეკონომიკა, როგორც ოპონენტები იძახიან. რაც შეეხება უარყოფით, ასე ვთქვათ, მიგნებებში, მათი კვლევის მთავარი იყო, როგორც წეგან აღნიშნა, ეს იყო მედიკამენტებზე წვდომის, ამბულატორიული პაციენტების მედიკამენტებზე წვდომის გაზრდის აუცილებლობა და საკუთრივ ჯანდაცვის ბიუჯეტის გაზრდის აუცილებლობა. ეს ორი მთავარი მიგნება. კი ბატონო, და ბოლოს კითხვა კლინიკები და იქ არსებული მდგომარეობა. დღეს ჩვენ მქონდა რეპორტაჟი ერთ-ერთი კლინიკიდან გადაღებული, თქვენ არაერთხელ გყავთ დაჯარიმებული ესე თუ ის კლინიკა ჰიგიენური ნორმების დარღვევისთვის და სხვა მიმართულებით. ამ მიმართულებით საინტერესოა თქვათ რა კეთდება. არსებული სისტემა სამწუხაროდ ვერ უზრუნველყოფს სრულად ჯანდაცვის ადეკვატურ ხარისხს. სისტემა რეაგირებას აკეთებს მხოლოდ იმ შემთხვევებზე, ან აკეთებდა, როდესაც რაღაც ფუჭდება, პაციენტი მძიმდება, ან არის ასეთი საჩივარი, რაღაც სკანდალური სიტუაცია და სამინისტრო აკეთებდა პოსტ რეაგირებას, შემდგომ, მოვლენის შემდგომ რეაგირებას. ერთ-ერთი ორი მთავარი მიმართულება, რაზეც გადავერთეთ ახლა ზაფხულიდან, ეს არის პირველადი ჯანდაცვა და ხარისხის კონტროლი. ხარისხის კონტროლი ძალიან რთული სისტემა არის ჯანდაცვაში, ამის მხოლოდ ძირითად მომენტების მოყოლაც კი შეიძლება ძალიან დროის მომთხოვნე იყოს, ამიტომ მოკლედ ვიტყვი, რომ სისტემა, რომლის შექმნისაკენ მივდივართ და რომლის პირველი შედეგები მე ვფიქრობ გვექნება მომავალი წლის გაზაფხულზე, არის უზრუნველყოფა აი იმ პირობების, რაც იყო თუნდაც ამ რეპორტაჟში და რისი მთავარი, ასე ვთქვათ, პოსტულატები არის სწორედ ხარისხიანი ჯანდაცვა, როდესაც გაფუჭებულ საქმეზე კი არ უნდა გააკეთო რეაგირება, არამედ შექმნა სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ დაცული იყო ასეთი ხარვეზებისაგან. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დავით ზერგენკო პასუხობდა 2030-ის შეკითხვებს, ახლა რეკლამის შემდეგ კი ნათია თოიძის საავტორო რეპორტაჟი თეთნოლდიდან. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, დასრულდება თუ არა დათქმულ ვადაში თეთნოლდის გრანდიოზული პროექტის მშენებლობა. დამკვეთები და მშენებლები ამბობენ, რომ თეთნოლდი ტურისტების მისაღებად დეკემბრის ბოლომდე მზად იქნება. პროექტის ხელმძღვანელი კი ფიქრობს, რომ შესაძლოა დაგეგმილი 5-დან წლის ბოლომდე მხოლოდ 3 საბაგირო გზის გახსნა მოესწროს. ამის მიუხედავად, ზემო სვანეთში უკვე ზამთრის სეზონისთვის ემზადებიან. ნახეთ ნათია თოიძის საავტორო რეპორტაჟი მესტიიდან. ბუნებრივი ციხესიმაგრე. კავკასიონის მწვერვალებს შორის შეყუჟული სვანეთი სულ უფრო მეტ ტურისტს იზიდავს. დაქანებულ ველებზე ხალიჩასავით დაფენილი მწვანე საძოვრები, რომლებსაც გარს ეკვრის და ზევიდან დაჰყურებს თვალუწვდენელი დათოვლილი მთების მწვერვალები, მნახველს სილამაზით ატყვევებს.
მესტიაში მომავალი წლიდან უკვე 12 თვიან უწყვეტ ტურისტულ სეზონს ელოდებიან. დეკემბერში უნდა გაიხსნას ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო სამთო სათხილამურო კურორტი თეთნულდი, რომლის სათხილამურო ტრასა ამიერკავკასიაში ყველაზე გრძელი და ყველაზე ვერტიკალური ვარდნის მქონე იქნება. თეთნულდი ერთდროულად 6806 დამსვენებელზეა გათვლილი. სათხილამურო კომპლექსი კი 4100 მოთხილამურეს მოემსახურება. სასრიალო პერიოდი 6-7 თვე იქნება, თუმცა უნიკალური კურორტი ტურისტებს 4-ვე სეზონის განმავლობაში მიიღებს. ეხლა ვამთავრებთ 3 საბაგიროს, მომავალ წელს კიდე 2 საბაგირო უნდა დაიდგას. კეთდება ძალიან დიდი ინფრასტრუქტურა, სადღაც არის 12 კილომეტრამდე კეთდება და ელექტროკაბელები იდება, არის 6 ქვესადგური, არის 300 ტონიანი წყლის რეზერვუარი, 2 ბიოტალი, ხდება მთლიანად მთის დრენაჟირება. თქვენ ხედავთ, აგერ არის საყრდენი ანძები აი ჩანს აქედან. ქვემოთ ჩანს ბაზა, სადაც იქნება ავტოსადგომი 300 მანქანაზე გათვალისწინებული. 100 მილიონიან პროექტზე ბოლო სამუშაოები 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს. თეთნულდის მწვერვალზე ზღვის დონიდან 3050 მეტრზე ავდივართ. უმაღლეს მწვერვალამდე მხოლოდ 150 მეტრი გრჩება. თეთნულდის მწვერვალიდან საუკეთესო ხედი იშლება. სვანეთის მთებში მულახის თემის სოფლები მოსჩანს. აქ დგება სულ 6 ტრანსფორმატორი. ერთ-ერთი არის ეს ამ ზედაკანატის. ამის მომსახურების ეს ძირითადად. დანარჩენები განაწილებულია ქვევთქვით. რთული სამუშაოა. აქ წნევა უბრალოდ მაღალი. ამოსულ თქვა ჭირს ხანდახან და ახლა მიცაც ხედავთ როგორია. ორი მაშველი აქ იქნება 24 საათი, რომელიც თუ რამე მინიცობარი და რამე აქედან ჩავაქვევით, იქიდან ორი მაშველი შეცვლის და აქ იქნება სულ. გარკვეული ჩამორჩენა შეიძლება რაღაც უბნებზე იყოს, მაგრამ ეს მთლიანობაში პროექტის განხორციელებას ხელს არ შეუშლის დამერწმუნეთ. პროექტის ამოქმედების შემდეგ სვანეთში ტურისტების რაოდენობის ზრდას და ადგილობრივებისთვის შემოსავლის დამატებითი წყაროს გაჩენას ელოდებიან. თეთნულდის გახსნამდე კი დამსვენებელს ჰაწვალის კურორტი იღებს. მესტიიდან 8 კილომეტრში ფიჭვნარის გავლით ჰაწვალია. მაღალი ტურისტული პოტენციალის მქონე ადგილი. აქ უკვე 3 წელია მოქმედებს 2400 მეტრის სიგრძის სათხილამურო ტრასა. ახლა ვიმყოფები ჰაწვალის სამთო სათხილამურო კურორტზე და საბაგირო გზით ავდივართ უმაღლეს მწვერვალამდე, რომელიც ზღვის დონიდან არის 2347 მეტრზე. და მგონი საბაგირო ჩერდება. არა, ყველაფერი კარგად არის. სათხილამურო ტრასის ზევით უმშვენიერესი არყის ტყია, საიდანაც დამსვენებლები ღრუბლებში გახვეულ უშბის მთებს გაჰყურებენ. კარგად ჩანს თეთნულდის თეთრი კალთები, ქვევიდან კი სვანური კოშკები. თუმცა ვიდრე ამ სილამაზეს აღიქვამ, პირველი რაც თვალში გვხვდება, დაბინძურებული გარემოა. ჰაწვალის კურორტზე ვერ ნახავთ ვერცერთ ნაგვის სურნას. სამაგიეროდ ყოველი ფეხის ნაბიჯზე შეხვდებით ნაგვის აი ასეთ გროვას. როცა ჩვენ მოვედით სამსახურში, მინდა გითხრათ, რომ სახელმწიფო სამსახურში ერთი ნაგვის სურნა არ იყო და ერთი მანქანა არ იყო რაიონში. დახმარ სახელმწიფოს დახმარებით შევიძინეთ ნაგავ-გადამზიდი მანქანა, შევიძინეთ 40 ურნა და მე ადგილობრივი სახსრებით ჩვენ კიდე 30 დავამატეთ. გავაკეთეთ ნაგავ-გადამზიდი სადგური, რომელიც დღეს უფუნქციონალურად გვაქვს, რატომ? იმიტომ რომ არა გვაქვს ყავს ნაგავ-გადამზიდი კონტეინერი მანქანა, რომელიც მას უნდა გადაზიდოს ეს ნაგავი ზუგდიდამდე. დაყრილი ნაგავი უცხოელი ტურისტების ყურადღებასაც იქცევს. თუმცა იმედი აქვთ, რომ მომავალ წელს კურორტი დასუფთავებული დახვდებათ. ისინი სვანეთში დაბრუნებას ისევ გეგმავენ და ამბობენ, რომ საოცარი სანახაობის გარდა სვანეთში მათ ფასებიც აკმაყოფილებთ. შარშან ვიყავი სვანეთის სილამაზით იმდენად მოვიხიბლე, რომ წელს მშობლებიც ჩამოვიყვანე. ვაპირებ მომავალ წელს ჩემს მეგობრებთან ერთად ჩამოვიდე. ფასები ჩემი აზრით იმაზე ნაკლებია, ვიდრე უნდა იყოს. ფასები ძალიან ნორმალურია, არ ველოდით. გათვლილზე გაცილებით ნაკლები დავხარჯეთ, ამიტომ კიდევ გესტუმრებით. იმდენად მოვიხიბლე ამ სილამაზით, რომ წასვლა აღარ მინდა, მაგრამ მეუღლე არ მტოვებს. დამპირდა, რომ 60-ში ისევ დავბრუნდებით. უცხოელი ტურისტებისგან განსხვავებით ქართველი დამსვენებლები სიძვირეს უჩივიან. აი ეს სვანეთი
ნაგები, აქიდან დავიწყებ ეს დენიბირს. ვალარი, ერთი ჭიქა 4 ლარი, კოკა-კოლები იწყება, ასე შემდეგ 2 ლარი, რედბული 7 ლარი. ყავების ფასები იწყება 3 და 7 ლარამდე გვაქვს. ყველაფერი ძვირია, მით უმეტეს მესტიაში და ძალიან კარგი იქნება, რომ უფრო დიდი არჩევანი იყოს და ყველასთვის ხელმისაწვდომი და არ იყოს მხოლოდ ტურისტებზე გათვლილი ფასები, რომელიც ქართველებზეც მოქმედებს. ცენტრი, საიდანაც ტურისტები სვანეთის სხვადასხვა კურორტებზე ნაწილდებიან, მესტიაა. მესტიაში დიდი სასტუმროების გარდა ყოველ მეორე სახლში უკვე საოჯახო სასტუმროა გახსნილი. რამდენად დატვირთული? ძალიან დატვირთული იყო ჩვენი სასტუმრო. მთლიანი სეზონი მაისიდან დაწყებული ოქტომბრის ბოლომდე კიდევ ველოდებით ხალხს. რა ვიცი. ზამთრის სეზონზე როგორია ხოლმე? ზამთრის სეზონზეც გვაქვს ჯავშნები და რა ვიცი, ველოდები ძალიან დიდ მუშაობას. ეს არის საოჯახო სასტუმრო. ჩვენ გვაქვს კვების გარეშე. უფრო თაში მოსიარულე ჰაიკინგით დაინტერესებული ადამიანები მოდიან ჩვენთან. ოთახი ღირს საერთო ვანატუალეტი 50 ლარი და ვანატუალეტის შიგნით როცა არის 80 ლარი. ზაფხულის წარმატებული სეზონის შემდეგ ადგილობრივები უკვე ზამთრის სეზონისთვის და ახალი სტუმრების მისაღებად ემზადებიან. ბრუნდებით სტუდიაში, სადაც სტუმრად იმყოფება საავტორო რეპორტაჟის ავტორი ნათია თოიძე. ნათია, მოგესალმები. მართლა ძალიან კარგი რეპორტაჟი იყო. ძალიან დიდი მადლობა შენ ამისთვის. და დაუბრუნდეთ რეპორტაჟს და თეთნულს. როდის დაიწყო ამ პროექტის მშენებლობა, რა ინფორმაცია? პროექტის მშენებლობა დაიწყო 2014 წლის მაისში, თუ სწორად მახსოვს, და წელიწადნახევრის შემდეგ უკვე, როგორც ამბობენ, კურორტი მზად იქნება ტურისტების მისაღებად. თუმცა იმ ერთი გამონაკლისის გარდა, რომ დაგეგმილი იყო თავიდანვე, რომ 5 საბაგირო უნდა გახსნილიყო, თუმცა როგორც პროექტის მონაწილეებმა გვითხრეს, გაიხსნება მხოლოდ 3, თუმცა სამუშაოები პარალელურ რეჟიმში მაინც გაგრძელდება. რატომ ვერ მოხერხდა 5-ივე სამუშაო? მითხეს მე ეს კითხვა მათ დავუსვი, რომ რატომ გაიწელა პროექტი, უფრო სწორად რატომ შეიძლება გაიწელოს პროექტი. მათ თქვეს, რომ უბრალოდ ტექნიკური ხარვეზები იყო, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მაღალი რელიეფი, ეს არის თეთნულის მთა, 3050 მეტრზე მიმდინარეობს სამუშაოები. ხანდახან ამინდის გაუარესების გამო ვერ ხერხდება იქ ფიზიკურად მუშაობა და აი ამინდმა განაპირობა კონკრეტული სამუშაოების კონკრეტულ პირებში შეფერხება. კი ბატონო, და საყოფაცხოვრებო თუ ნარჩენები, ნაგავი უკვე მე მგონი ის თემაა, რომელიც დაგხვდა ყველგან, სადაც ჩახვედით საავტორო რეპორტაჟის ჟურნალისტები. რატომ ვერ ხერხდება თქვათ ამ პრობლემის მოგვარება? ბუნებრივია ტურისტებზეც მოქმედებს ხო ეს ფაქტორი? ტურისტებზე ნამდვილად მოქმედებს და ვიდრე ამ ნაგვის პრობლემის მოგვარებაზე გადავიდოდ, უბრალოდ ახ გამახსენდა ლიტვიდან ჩამოსული ტურისტების ოჯახი იყო, რომელმაც აი პირდაპირ მითხრა, რომ როგორ ახერხებთ ქართველები ამ საოცარი ბუნების ასე დანაგვიანებას. ეს რომ ჩვენ გქონდეს, ჩვენ ამას ალბათ სამოთხედ ვაქცევდით. რატომ აკეთებთ ამას და მე სამწუხაროდ პასუხი არ მქონდა და ნაგვის პრობლემას რაც შეეხება, გარდა იმისა, რომ ამ ყველაფერს აქვს განსაკუთრებით ზემოსვანეთში ობიექტური მიზეზები, აქვს სუბიექტური მიზეზებიც და ჩემი აზრით მე მგონი მაქვს ამ თემაზე საკუთარი პოზიციის გამოხატვის უფლება, პრობლემა არის თითოეულ ჩვენგანში, იმიტომ რომ როდესაც გადაღებაზე მივდიოდით, როდესაც რაღაცას უყურებდით, გარდა იმისა, რასაც კადრებში ვხედავთ და გარდა იმისა, რაც სიუჟეტში მოხდა, ჩვენს წინ მიმავალი მანქანიდან და ჩვენს გვერდით ჩავლილი მანქანიდან ძალიან ხშირად დაინახავთ გზაზე და ნებისმიერ ჩვენგანს უნახავს ალბათ, როგორ ისვრიან თუნდაც ბანანის ნაბრწქვენებს, ბოთლებს, ნებისმიერ ადგილას კეთილნებაზეა დამოკიდებული მოაგროვა ნარჩენები, შენს მიერ გამოყენებული საკვების თუ სხვა დანარჩენის ასმელის და უბრალოდ ურნამდე მიიტანა და ჩაყარო და არ დაანაგვიანო. ის რის სანახავადაც ათასობით კილომეტრს გამოდის უცხოელი ტურისტი, იმიტომ რომ შენი ქვეყნის ის ძალიან ლამაზი ბუნება ნახოს, რაც ჩვენ გვაქვს და ეს ამ სიმდიდრის ნახვაში ფული გადაიხადოს და მიდიან ისინი უკმაყოფილო, რომ ასეთ სიბინძურეს ნამდვილად არ ველოდით, ესეთია მათი პოზიცია. ეხლა რაც შეეხება ობიექტურ მიზეზს, ზემოსვანეთი საკმაოდ რელიეფი თუ შევხედავთ არის საკმაოდ მძიმე ვითარებაში, იმიტომ რომ 160-ზე მეტი სოფელია მესტიის რაიონში. ყველა არის ერთმანეთისგან ძალიან დიდი მანძილით დაშორებული, იქ არ ვიცი, რამდენი ნაგავმზიდი უნდა შეიძინონ, რომ სადღაც მე ერთ ადგილას შეიკრიბოს ეს ნაგავი.
და არ არის ნაგავსაყრელი კეთილმოწყობილი და როგორც გამგებელმა მითხრა ამ საკითხზე მუშაობს და კიდევ ერთი რამ მითხრა რომ დაუწესებიათ იქ დასუფთავების გადასახადი და ბოლო 3 თვეში 9000 ლარი არის მესტიის ადგილობრივ ბიუჯეტში შესული ასე რომ თუ გადასახადს დაუწესებენ მე მგონი თვითონ ადგილობრივი მიზრუნეები ბოლო შეკითხვა მაქვს ნათია მე ვიცი რომ დღეს ღამე შენ მიდიხარ უკვე შემდეგ რეპორტაჟზე სამუშაოდ სად და რას ჩამოგვიტან მე მივდივარ გამთენისას ხევსურეთში და ჩამოგიტანთ ძალიან ლამაზ სიუჟეტს პირობას გაძლევთ ასე რომ მომავალ კვირამდე უნდა დაგემშვიდობოთ ძალიან დიდი მადლობა ნათია თოიძე იყო ჩვენი სტუმარი ასეთ იყო 23 სექტემბრის 2030 რამდენიმე წუთში GDS-ზე ყველაფერი ურთიერთობისა და თანაცხოვრების შესახებ სიტუაციური კომედია ცოლები და ქმრები გელოდებათ მესამე სერია ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 20-ზე და 30 წუთზე მშვიდობიან ღამეს გისურვებთ დროებით ბედნიერად